უკვე 2 საათია თბილისის ნაწილში დენის მიწოდება შეზღუდული. შეზღუდვები დღეს იქნება შემდეგ უბნებში. 14 საათამდე ელექტროენერგიის გარეშე იქნება ვაკის რაიონის ნაწილი. 16 საათამდე ელექტროენერგია შეზღუდვით მიეწოდება ნაძალდევის რაიონის ნაწილს. 17 საათამდე დენ შეზღუდვით მიიღებს საბურთალოსა და ისნის რაიონების ნაწილში მცხოვრები მოსახლეობა. 18 საათამდე ანალოგიური პრობლემა იქნება დიდუბისა და სამგორის რაიონების ნაწილში, ასევე თემქისა და გუდანის დასახლებებში. შეფერხების მიზეზი სარემონტო სამუშაოებია.